გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიმყოფებით დიღომში, კერძოდ ბალანჩინის 18 ნომერში, სადაც ამ ეტაპზე იხსნება ახალი სამღებრო მაღაზია. ჩვენ კომპანიამ გლაზურიტმა და ბაზლაკმა დავაკომპლექტეთ ის როგორც სიას შვეიცარიული შკურკებით, ასევე წარმოდგენილი გვაქვს ევროპული სახარჯი მასალა, კონკრეტულად ეტალონი, ან რომლითაც შეიძლება 0-დან 100%-ამდე აბსოლუტურად ყველანაირი სამუშაოს გაკეთება, ღებავებისთვის რა თქმა უნდა. ასევე წარმოდგენილი არის ლაქები ბაზლაკის და ნორბინის სახით, ხოლო რაც მთავარია, გადაწყდა საღებავის დადგმა, ეს არის ბაზლაკის და გლაზურიტის პრემიუმ საღებავები, რომელსაც წამყვანი ადგილი უკავია დღეისობით საქართველოში და წინდაწინ მიიწევს მისი პოპულარიზაცია, რადგან მოგეხსენებათ მულტიბრენდულ მრავალ ცენტრში არის წარმოდგენილი ჩვენი საღებავები. ხოლო რაც შეეხება ჩვენ პარტნიორს, შემდგომში გაგაცნობთ და უკეთესად დავილაპარაკებთ მის პრაქტიკაზე და მის შესაძლებლობებზე. მადლობა ყურადღებისთვის.